ჰაი, გამარჯობა, გაგვაცანიო, შენი საკურას ნაკრებიო. მოდი მაშინ გავიცნოთ უკეთესად რა რისთვის გამოიყენება. ერთად ავტესტოთ, იმიტომ რომ მე ამას უკვე პირადად ვიყენებ საკმაოდ დიდი ხანია. ვიწყებ დასაბანი ქაფით კლინსერით, აუცილებლად საჭიროა სახის დასველება. სჭირდება სულ პატარა ერთადერთი წვეთი და ნახეთ რა ლამაზად და რა კარგად ქაფდება. თუ ვინმე იყენებთ ცერავის სახის დასაბანს, მაშინ თქვენთვის ეს არომატი ნამდვილად ნაცნობი იქნება. ამიტომ ავღნიშნავ, რომ ეს პროდუქტი მას ნამდვილად არ ჩამოუვარდება ხარისხს. ქაფი კარგად უნდა გადავინაწილოთ მთლიან სახეზე მსუბუქი მასაჟით. ასევე თავისუფლად შეგიძლიათ გამოიყენოთ სპეციალურ სახის დასაბან სპონჯზე, თუ მას იყენებთ. კიდევ ავღნიშნავ, რომ საკმაოდ ძლიერი წმენდა აქვს ამ ქაფს და არ არის საჭირო ყოველდღე გამოყენება. კვირაში ორჯერ საკმარისია. ჩამოვიბანოთ თბილი წყლით, გავიმშრალოთ სახე და გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე, რომელიც გახლავთ ტონერი და ბამბის დისკის გამოყენებით 8-10 წვეთი სრულიად საკმარისია. მსუბუქად გადავინაწილოთ მთელ სახეზე. იგი ამშვიდებს კანს და იღებს იმ ცხიმს, თუ კი რამე არის სახეზე. აქვე ავღნიშნავ, რომ ყველა ინგრედიენტი არის დამზადებული საკურას ექსტრაქტზე, რომელიც მხოლოდ იაპონიაში იზრდება და ის ახალგაზრდობის საიდუმლოსთან არის დაკავშირებული. შემდეგი ეტაპი არის სერუმი, რომელიც შეიცავს C ვიტამინს, ამშვიდებს კანს. საკმარისია 2-4 წვეთი, მე ამ ეტაპზე გამოვიყენე 3 წვეთი. მსუბუქი ხელის მოძრაობით გადავანაწილოთ მთლიან სახეზე. ალბათ დიდი ახსნა არ ჭირდება, რომ საკურა და C ვიტამინი ერთად ნამდვილად იდეალური ნაერთია. იგი ხელს უწყობს წვრილი ნაოჭების განდევნას და ასევე ხელს უშლის მის წარმოქმნას. მეოთხე და ჩემი საყვარელი ეტაპი ეს არის თვალის კრემი, რომელიც პერიოდული გამოყენების შემდეგ შესამჩნევად აქრობს ჩამოკიდებულ უბეებს, ასევე შესიებულ უბეებს. მსუბუქი მასაჟით გადავინაწილებთ თვალის ქვედა ქუთუთოებზე და ასევე ზედა კუთხეებში. ასევე გააჩნია დაჭიმვის ეფექტი და ერთსაც დავამატებ, ეს ნაკრები არის რეკომენდირებული 16 წლიდან და ყველა ტიპის კანზე. ბოლო ეტაპი კი არის დამატენიანებელი, რომელიც საკურას გარდა შეიცავს ჰიალურონს, ებრძვის აკნეს და ნებისმიერ სხვა გამონაყარს. ამასთან ერთად ძალიან კარგად ატენიანებს კანს. მსუბუქი მასაჟით გადავინაწილებ სახეზე, ყელზე და ჩემი დილის რუტინა ამით დასრულებულია. ასევე მე მგონი კარგად და გასაგებად ავხსენი თუ რატომ უნდა შეიძინოთ ეს პროდუქტი ჩვენთან და რატომ ვუწევ ასეთ რეკომენდაციას. მას მე პირადად ვიყენებ შეძენა შესაძლებელია ჩემს Facebook გვერდზე MyBoutique, ან შეგიძლიათ პირადშიც მომწეროთ. მადლობა!